და მოვიყვანოთ თუ ძახა თვითონ უნდა წამოვიდეს დავსვამ და იაროს ლიბრესკენ ძან ცუდი გზა მაგის კი აი ამა უნდა და რა დღეშია დილამშვიდობისა კი არა დღემშვიდობისა ხახო შაურმა შეუკვეთეთ ფაიმი არ ასმიდა ვილაპარაკო იმას თუ რა დაჭდა ეხა მიიჯეთ მე თორნიკე იმით რომ ვიკეთოთ ხო ფანტა ფანტა უნდა მე ამიტომ ლიბრეში უნდა წავიდეთ ხო ამიტომ ლიბრეში უნდა წავიდეთ ტელეფონს ახსნა და გავაფრთხილე ხალხი რომ ისა მოიწანენ და არი გაუხეთ უკანა წავიდეთ მაქ იმიტომ რომ ის ტელეფონი მე არ მომაქვს სადაც ის მაქ ნომერი რომელიც უნდა არეკონ თურამე მაგრამ ესეც ხელა ძალიანი ლამაზია აი ეს მე თვითონ ვქიშდები სამწოს ჩემი გულსაკეთი რომელიც თვითონ გავაკეთე ხო რომელიც თვითონ გავაკეთე და ძალიან მიყვარს ფიქრობ რომ გავაკეთე ესა მაღაზია და ონლაინ მაღაზია გავყიდო ასეთები მაგრამ ეს პრობლემაა ანუ ინტერნეტ მომწონს არ მემეტება გასაკეთებლად ხო და ამ წიშება არ გავაკეთე და მარტო ჩემს ვაკეთო. აა რა საყვარელი რაღაც ქეთია მე ორადებში. გამოკიდები. აქეთი არა რა შენ ჩანდე. აი. მე შე უფრო კომფორტულია ჩემთვის რომ მეჭიროს. ეას. მინდოდა რომ წამომეყარა, მაგრამ იქამ დაიწყო ხა როგორ წამოვიდე სამ ზეში. მაგრამ პრობლემა მე მეკონა და შენ და მამაწო შენ და დიოდია ესე. არა, თუ მე ბევრი მოზარდიდად. რა? თუ მე ბევრი მოზარდიდად ისე. მე კი მეკონა მარტო შენ იყავ. უფ, მე კიდე გაგაჭდა. უფ, ამოვისუნთ. ამოვისუნთ, ხერხა ვარ იკაბაც იმ გოგოს, მე წინდა. რა ზემოისუნთ. მე მარტო შენ ახარები. და შენ და თილადაც ძია. მე სიხარული ვიბჯონი. ნამდვილი და და. დია, აბა, რა გეკონა? მარტალიარ ძმა. ყოველი მარტლარ დავიდეთ. მე ესე გავაკეთე, ერთხელ დავსვა. ჯობდა აცოდნობა. მივდივართ. აი აქ დღეს სამართლელი ხელში მარ დამაშინავი გე როცა შენ მითხარი ის მომაწადეო როგორი სამახოა ვიამაყოთ მაგით იმითი უნდა ვიამაყოთ რომ ის თქვი და მივხვდი რაზე ამგონ აჰა მაგით ნამდვილად ვიამაყე იმიტომ რომ არ არის ადვილი მის მიხვედ რომ ის რაზე ვამბობ იმიტომ რომ ყველა ფერზე ამგონ მაიმუნი თოყო სინჯია ხალხო როგორია მე არ გამისინჯია მე რომ გავსინჯიდანა ნახეთ რა საყვარელია პრესტა ეს იყიდე სკეჩბუქი იმით რომ მე ძალიან შემომიტია ხატვა და ხატო ხოლმე ევამაც და ამათაც და თან ნახეთ თუ რამე ესე ამოდღლიზა ეგრევე მარტივად 20 ბურთელია და ჩავით. აი ესე გამოიყურება. მოყვა თუ არ მოყვა? რა? გოგოზე. კასასთან. кайფო. ვიგებ ტრავიკიდეთ ჩეკ ხმერცო ჯერ არა კარნიკე არა მოიგო ჯერ ჯერ ეს მე გამაჭავრე ხა მეგრე ვიგებ ფანუტა ნუ დაამტრე ვიგებ
ერთი შოკოლადი. 4 ლარიანი. საშინელი. ვარ იცი 60 არის აქციაში. და მეორე შოკოლადი ძალიან მაგარი, წითელი. ეს საშინელი, იმიტომ რომ ეს მე ავიღე და ის მაგარი, იმიტომ რომ თვითონ აიღო. არა, იმიტომ რომ ეს უკეთელია ეს კიდევ. ამასაცა ერთიანი შოკოლადი ტრიუფელთან ერთად ფორთოხლის არომატითო. იმას აწერია ძიანი შოკოლადი, მოიცა. მე ხე და ელიტნო არის შეკრული. ციანი შოკოლადი ალუბლის არომატიანი გულსაფრთხილი. გამოიყურება როგორც ტიპი ჩინგავნა შოკოლადი გასინჯა. გემაც როგორც ტიპი ჩინგავნა შოკოლადს. დაჟე პასტა კლებაში არის, ეგეთ საშინელება. მაღალ ბრამ. მომდარე შოკოლადია, მაგრამ ლარი და 68. აიო. აქვს არომატი. ალუბლი. შოკოლადში ალუბალი მაგის. მე მომწონს. მაცურ შედა. კიდევ მეორე. ლარი და 65 მომწონს. ოთხლარა და არ მომწონს. სკეჩბუქი ხანახეთ. შაურმას შეხედეთ. სუაპირებ შეჭმას? ერთ ჯერზე თუ მთელი დღე? ეს არის დიანა ვაფა. ტვიტას. პატარა ტვიტას. აი რა თოპოთხინა. ჩემი აქტებს ხო? კი, უწიწაკო უნდა ეწეროს. ოკეი. თენრემ ხელაშორმა მაგდე, თემბალს უპარავ ფრის. ფრის ხარა მე მაინც. ოპა, აი კიდე ასე წავიდო. აბი, ეხა პირდაპირ ესე ვჭამ. აი ეს. ესე ვახმოვარ. არი ფრი. აჰა. შოკოლადია. კაი მოგვანია შაურმა, ერთი ჭიქალი მონათი და ორი ფრი. და ბევრი მძივები. ყველაზე გემრიელი. უმენატრა შაურმა. უნდა კლაპ შაურმა. ასე სამს. ჩემ. პრაქტიკულია. Это просто охуенно. Им каливит маграт варук, варуткви. Меми арис это просто охуенно, да? Ага. Ха. Шензит сайда нарис эту фразу. Абитим. Так, мин бавит сада. Вот это просто охуенно. Сайданали. Браво, он брал с хера цетрива, ки арис, ан сериали, ан пили да чан фильми, русули. შემეკვეთა მაგ შაურმაში. მერე ბოლოს მოვიდა ცივი ხო გახსოვთ? თუმცა მიუხედავად მაგისა, აპირებდებ შემეკვეთა. მართ და შაბათა გავაფორმე. და მიწერს რომ უკაცრავად, მაგრამ არ არის ხელმისაწვდომი პროდუქტი. ჯან მაგრამ არავის არ გავუყავ. გამოვედი. ორი. ორი ხო, გამოვედი, თავიდან შევედი. რა საერთოდ აღარ მოჩვენა ბილეთი.
მე მინდოდა ისეთი ობიექტი, სადაც აუცილებლად იქნებოდა ხტი. ამიტომ რა ვასწრებ ფრესკის წახმა. ელა, ელა. ბატონო, ბატონო. შაურმის განცდა მინდოდა და ამიტომ არ გამოვიდა თებში. ნამდვილი შაურმის ტივით ჯამ ბათუმში რომ გაფე შაურმის ვერქვა არ წარმომიქმნია. Именно этот квартет там шик. Чёмдена нам хэлшау, ам хэла. Шаур мас меро горец ман. Патха. Сайджа да хау. Эс ари 16 лариан да нахат. Вамден шичава. Эс 16 лариан да хау. Тэрхэн ди диау. Шаур ма ца мартвес. That's it, the cura machine machine. I had them then in Horsia. Ah. Hence, as a rag, my penny. Ah, I had a little bit of a შემოთხოვით ამოვიღეთ. როგორია ძვირწაგი? გიყვარს შენ ძვირწაგიანი? შენი ძვირით ყოველთვის ძვირწაგიანს რა გამიგებ? ანუ წარე შენ გიყვარს. ხო. ამ ხორცის გემო მოსახე სოუსი შემოხვეული. ერთი მე მგონი ბავშვი თხოვდა რომ გადამეღო შაურმა მარტო კეჩუპით, მაიონეზით და ხორცით. ახლა და ვაპირებდი. მაგრამ მე ვნახე რა ყველას მაგას თხოვდა ყველა ბლოგერს და განავიფიქრე. მარტო ჩემთვის რო ეთქვა გავაკეთებდი. ძაგები დაჭრილი ყრია. ხო. ვაი. ანუ თუ არ აქვს მნიშვნელობა ვინ გადაიღებს, მაშინ მე რატომ წამოისაცია და არ მომწონს. ხო, ის მინდა იქა. მომდა რა. დაი ეს. მომდა მომეთ. მომა. აი, მოხდა, დამისვე. სა ვერც კი მას წარი ვაზმეთეთ. არა, შევეჩვიე შენ სიუმოს ნა სანახერო.
ეს კარი უნდა დავისხო. ესე იგი შეიძლება. შეიძლება მოგიწონა? დიდი შანსი. Ისა კიტრი და პომიდორი შეგხვდა? სად გინახია პომიდორი? ანუ კიტრი. პომიდორი აქ ხომ? ცოტა. ხორცია. ანუ რა აქვს ამას? მაიონეზი. ეჩუბი. საადის ფორცელი, ხახვი. პომიდორი არ შემოქმედია. ძენ ძაგა. სო. დანარჩენი მერე იმენა ნაკევარი შაურმა და პოლი რუსეთში კომბოსოს და სტაფილოს უკეთებენ შაურმას კარტოფილსაც უკეთებენ კარტოფილს საბერძნეთში უკეთებენ და სალათსაც უდებენ ანუ სახში კი არ ვიძახი სახში სალათს მეცუდებ ხოლმე რა მათ სახში არ ვამბო. აა. არის ეგეთი ლავკები. და კიდევ ლავაში სხვადასხვა სახეობებია. აა. ვარდისფერი მწვანე. ყვითელი, ყვითელი ყველის შაურმა. ხო. კიდე პეტერბურგის შაურმას ეძახიან. ანუ განსხვავება ის აქ რომ მაიონეზის ნაცვლად აქ ხო მაიონეზი და არაჟანი. ნიურით. დამგემრიელია. მე მაგის გამოვია კოლმენდი. ნახევარ სუჭამ და ნახევარ სწირ. ხო. ტაიმერი რომ შეჭო. აი. სანამ ეს კაცინჯა. ნუ შე გამენ ფიან თუ არა? ვარა. მაცმე. ეს რა არის? ლაქსიაში იყო. ეს. გორია. ხუდი არ არის. ჰმმ. იდეალური შეფასება. კარგი ძვერ არის. ყველა ძუძიც არ არის. Like...